დასრულდა და დადგა შემოდგომა. ბევრი თვის შემოდგომა წვიმის, უამინდობის, ზაფხულთან გაშორების და ზაფხულიდან ზამთარზე გადასვლის გარდამავალი სეზონი. სეზონი, რომელიც ზოგს არ უყვარს, მაგრამ შემოდგომა წლის ყველაზე ულამაზესი სეზონია, ფერებითა და გარდამავალი ტონით. შემოდგომის პეიზაჟები ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი სანახაობაა პლანეტას. მიხვდით ალბათ, რა ხდება ჩვენთან. ეს შემოდგომის ზეებია. ეს ფოთლები ქუჩაში მოვაგროვე. ზოგი ყვითელი, ზოგი წითელი, ზოგი ნარინჯისფერი. ზოგიც კი მწვანე. გიყვართ შემოდგომა? დია! მეც დღეს ბევოსაც ვესტუმრები და ჩურჩხელებსაც ამოვარ. შემოდგომა სამი თვისგან აიკინძა: სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი. ხალხური სახელწოდება კი ამგვარია: ეიკენის თვე, ღვინოების თვე, გიორგობის თვე. ხილით ხემით ზეიმით შემოდგომა მოვიდა. შემოდგომა მითხარი, მოგზანდები შორიდან? არა, შემოვკარგებო, შორი მგზავრი როდი ვარ, მე თქვენ ნახებიდან, ბაღებიდან მოვიდა. გვითხარ ასე ბარათით, ნეტა ვინდა გამშვენა? ვინა? თქვენ მშობლების დაგულებმა მაძლევა. გვითხარ ამოგვიტანე, ეგრევ ჩემო გევლები. აბის ხელით გაწვდილი, დაშაქრული მტევნები, მოსავალი ულევი, თვალი ჯერან ნახული, ნარინჯები, კოლხური, ჩურჩხელები გახული. ჩვენ გარაღას მოითხო, შემოდგომა რამაზო. მინდა კარგად ისწავლოთ, მინდა არ იზარმაცოთ, მე მის როცა ოქროსფროთ, კვლავ მოგირთავთ ვენახებს, შემდეგ კლასში რაცებით გადასული მოთ. აფერადებს, მაგრაც დააყოლებს, მერე შაქრა, ჩაქრა, ჩაქრა.
Tudi lahko tako.